ნოდარ, მოდი, ნოდარ, მოდი. მოდი ნოდარ, ეხლა უცებ ავარჩიოთ ჩვენ სიმღერები. იქ დავასხი ლუდი და სანამ გათბება ავარჩიოთ სიმღერები და ნუ რა ტიპი ხარ ბაჩო? ლუდი თუ გქონდა ვერ მითხარე და დაგველია მერე და რა კონცერტია რა მითხარი აბა მიდი. რა კონცერტია ნოდარ და 14005 სკოლამ. მერე? შეგვიკვეთა ასე ვთქვათ კონცერტი ბოლოს არ იქონდა. ბიჭები მოვიდნენ ჩვენი რეზო, შალიკო, გივი. გივი, გასაგებია. ხო, მოვიდნენ და რაღაცა ბიჭებს აუკრეფიათ ცოტა თანხა და იქნებო ბოლო ზარზეო რაღაცაო ესეთი კონცერტი გაგვიკეთოთო და მოკლედ ავარჩიოთ რა სიმღერები უცებ და გავიდეთ. გასაგებია ბაჩო, მაგრამ მაგათ ბოლო ზარზე ეხლა ჩვენ რა უნდა ვიმღეროთ, რა ვიცი მე ვერ ხვდები. რა ვიცი ვიმღეროთ ეხლა ბიჭებზე ვიმღეროთ თვითონ გაუხარდებათ იქ იქნებიან ეხლა გოგოები ეს და მოეწონებათ ამათზე რომ ვიმღერებთ და კი ბიჭები იქნებიან, მაგრამ რა გვაქვს ეხლა, აბა რომელი ვიმღეროთ? რეზოზე ვიმღეროთ. რეზოზე რომელი მითხარი და კი ბატონო. აი ესე ისა გეომეტრიის მასწავლებელი რო გაუბრაზდა რეზოს. ის რაო ეგ რა მაგარი ისტორია იყო კი. არა ეგ მართლა მაგარი იყო ხო? ოხ რეზო რეზო. იზო მასწავლებელი რომ აპირებს დახაზვას, ეძებს და ვერ პოულობს, მაგიდაზე სახაზავს. გამწარდა ხმა მაღლა ბღავის, სად წავიდა სახაზავი, უკაცრავად იზომას, რეზო პენის იზომავს. უკაცრავად იზომას. მოიცა, მოიცა. აი. აი. აი, რა გინდა? რა გინდა? რაღაცა სისულელე მოიტანა. არა, რა გინდა ეს მე ბოლოს გადო ცუდად დავამატე უკაცრავად იზომავს რეზო პენის იზომავს. არ გვინდა მეთქი მერე ეს კაცო არ გვინდა. რა რას ქვია? რა შემომაპარე ეს რაღაცა კარგი შემოკარგო რა მე რა შემოგაპარე რაც მოხდა იმას ვღერი ვიგონებ რამეს თუ რა არის ვერ გავიგე. რაღაცა ბოლოს კარგი გავიგე. ტექსტი მახსოვს. კარგი დამშვიდი შემოკარგო. ჰა. დამშვიდი. მეც როგორ აკყევი ისე აბა. გასაგებია შემოკარგო დამშვიდი. არ გვინდა რა გეხვეწები. დამშვიდი? არ მოგწონს, ნუ მოგწონს. მითხარი რა მოგწონს და ის ვიმღეროთ. მე და რეზოზე არ გვინდა ხო? ჯერ პირველი ის და უკვე მოდი შალიკოზე ვიმღეროთ რა შალიკო არ იყო საერთოდ იმ დღეს კლასში და აბა სად იყო აბა შალიკო? არ იცი შენ რა ხდება საერთოდ, არ იცი ხო არაფერი. არ ვიცი. სად იყო რა მოხდა რა რა. არ ვიცი. ეხა სიმღერით გეტყვი მაგას მოусმინი აბა. არ იცი შალიკოს ისტორია შენ მართლა. მითხარი. მე მომწონს კაცები და მე ვარ გეი. შალიკო მამამისს ეუბნება. მამამისი მოკვდა სიცილით. სამშაბათს არის გამოსვენება. ვაი, ვაი. ოი, ოი. ო, სამშაბათს არის გამოსვენება. მოიცა რა, აი შენი ჭერი რა, მოიცა, გაჩერდი. აი სად იყო შალიკო და რა მოხდა? ო. გაჩერდი რა, არ გვინდა ეგ სიმღერა რა, არ გვინდა ეს სიმღერა. არ გვინდა, გამოსვენება და გამოსვენება. ჯერ არ მithქვამს, ჯერ ესეთი მათქმევინე, ან რომელ საათზე ან საიდან არის, ხო დამამთავრებინე და მერე იმ ბეჭ. არ გვინდა კაცო, ხალხ ბავშვებს აქვთ მხიარული დღე არის, ამბავი ერთი მეორე და ნუ დავძაბავთ ამ ბავშვებს. გასაგებია არ მოგწონს, სხვაზე ვიმღეროთ მაშინ. მიდი დროზე მოიფიქრე ვიზე ვიმღეროთ და წავედით. ვინ დარჩა ახლა? შალიკო არაო, გივი დარჩა. რეზო არ გვინდა, ხო. შენ იცი გივიმ რო გააფრინა? გივიმ გააფრინა? აი ხო, აი ეგრე გივიმ აი გააფრინა. არ იცი ეგ? ხო, აი სიმღერით გეტყვი მაგათაც, მოусმინე ეხა. ა მეცნობა ეს. ჰა, გეცნობა რომელია მოიცა. როგორ გააფრინა? გააფრინა ბაჩო. აი ესეთი რაღაც მოხდა რა. გივიმ გააფრინა ბუზი საზამთროს ნაჭერიდან. ეგ მახსოვს კაცო. გივი ჭამს საზამთროს ბუზი გიუღურებს ჭერიდან. სანამ გივი ლუკმება ბუზი ჭერზე ისვენებს. საზამთრომდე სადაც იჯდა იმ ადგილებს იხსენებს. ჯერ ვიჯექი ღორის ნეხვზე, მერე ჩასვრილ ნატაზე და ტრასაზე საბურავით. დაწებებულ კატაზე. ლოთვანია სჭრილობაზე. ვირის მიფსმულ თივაზე. 300 წლის ყვავის კლინტზე. მკვდარი ცხენის იმაზე. მერე უცებ გადავფრინდი. ბოდიში და კარგი, ე! რა? აა როგორ ცვლი ხოლმე ამ ბოლო რაღაცეებს ამატებ რაღაცა მოიტარ საიდანღაც რაღაცას რა. რა ვქნა? არ გვინდა გეხვეწები ეს. არ გვინდა, ნუ გვინდა სხვა არავინ ვიმღეროთ მერე შენ გაგჭირს ვერ გავიგე. მომისმინე ეხლა? დიახ, გისმენ. ეხლა იქ ხო იქნებიან დაღესტნელი ბავშვები ხო იქნებიან იქ? ჰა? ნოდარ! იცი რა არის ჩემო კარგო ბაჩო, მე ვიყავი იმ სკოლაში ვიკითხე და სამწუხაროდ დაღესტნელი ბავშვები იქ არ სწავლობენ. ასე რომ სხვა არ გვინდა დაღესტნური. და მოიფიქრე, აბა რა ვიმღეროთ. აა, კარგი. არ გვინდა, ნუ გვინდა. მომისმინე ეხლა? ხო. ეხლა არ დადეგები ხო ეწყებათ ბავშვებს? ანუ ბოლო ზარის მერე. კი, რა შვილებს უტოვებენ ხოლმე ბებიებს. აჰა, ხვდები, გასაგებია ბაჩო, ბებია, შვილიშვილები, ბავშვები, სიცელქე, რაღაც არ დადაგები, მშვენიერი გეთქვა ჩემო კარგო. გვაქვს ხო ეგეთი? რა თქმა უნდა, როგორ არ გვაქვს ჩვენ არაფერ იმაზე არ გვაქვს ბაჩო. მზად ხარ ხო? დიახ. მომზადე. ბებიამ ცელქი ბავშვები. ოთხის გელა, ხუთის ანა. მშობლებმა რომ დაუტოვეს, ზოოპარკში წაიყვანა. აიტეხა რა უნდო და ყოფილიყვნენ თურმე სახლში, ახლა დგას გამწარებული და გაკივის ამდენ ხალხში. ბავშვებო, ბავშვებო, ცელქო ბავშვებო, ცუღლუტო ბავშვებო. ნუ გვანძავთ გველებს! ნუ გვანძავთ გველებს! ნუ გვანძავთ გველებს! საღამოს ცელქი ბავშვები. ოთხის ანა, ხუთის გელა. პარადაში თამაშობენ. დაიპოვეს სანთებელა. დამწვრის სუნი რომ გაიგეს, შემოვარდა მეზობელი და ისეთი ხმით გაჰკივის, ჩაეხლიჩა საწყალს ხელი. ბავშვებო, ბავშვებო, ცელქო ბავშვებო, ცუღლუტო ბავშვებო. ჩააქრეთ ბებო! ჩააქრეთ ბებო! ჩააქრეთ ბებო! ბებოს ეთამაშებიან. ანა ოთხის გელა ხუთის. გელა ბებოს ხორბას აჭმევს. ანა სანთლით თმებს უთხუბლის. უკვირს უთო რომ დაადეს და ვერ იგრძნო მათ ტკივილი, აქ მშობლები შემოვარდეს დაატეხეს მათ ტკივილი. ბავშვებო, ბავშვებო, ცელქო ბავშვებო, ცუღლუტო ბავშვებო. მოშორდით კუბოს! მოშორდით კუბოს! მოშორდით კუბოს! აჰა. ესა? აჰა, არ დადაგებზე ეს გვაქვს, რა გინდა, რა ვიცი. არა, არ გვინდა ეს. არ გვინდა, არ გვინდა მაშინ. იცი რატო არ გვინდა? ეხლა იმდენ ფულსაც არ გვიხდიან ამ ხელა ემოცია რომ დავდოთ იქ ჩვენ. მართალი ხარ ეს. არა ეს მართალი ხარ, ეს ძალიან პირადული და მნიშვნელოვანი სიმღერაა ჩვენთვის და მართალი ხარ მაგდესეც არ გვიხდიან. მაშინ რა ვქნათ, იცი, მოდი რამე სხვა საგანზე ვიმღეროთ. მაგალითად, რაზე ვიმღერეთ, რა საგანზე? გეომეტრიაზე ვიმღერეთ და გეომეტრიაზე ვიმღერეთ. ისეთი ქენი, ხო. ბაჩო, კარგი ეხა ნუ ისტორია. ისტორია, ისტორიაზე ვიმღეროთ. ისტორიული ხო გვაქვს? გვაქვს. ნუ ბავშვები ცოტა რაღაც ისტორია, თან უყვართ ბავშვებს ისტორია და ხო, თან ის მაგარი სიმღერა, რაღაც ძალიან ახალი მიმდინარეობა როა, ხო ხვდები შენ ხო ბაჩო? ხვდები რა, ეხლა ძალიან ახალი რაღაცნაირი თავიდან თითქოს არ მომწონდა, მაგრამ მერე მიდი მოემზადე. მე-20 საუკუნის 20-იან წლებში. 20-იან წლებში რუსეთში გავრცელდა პროკლამაცია. პროკლამაცია. ჩვენ არ გვინდა ქალიშვილობის ინსტიტუტი. ინსტიტუტი. მოვახდინოთ მათი დეინსტიტუციონალიზაცია. დეინსტიტუტი. რა იყო, ნოდარ, რა იყო, რითი ვერ ამობამ, რატო ვერ ამობამ დეინსტიტუციონალიზაცია? ვერ ვამბობ და რატო მტენი ეგეთ სიტყვებს, რომელსაც ვერ ვამბობ, ის რიო რაღაცაო, მერე ეს რასაც ვერ ვამბობ, ვერ ვამბობ, რა ვქნა ეხლა? მაგის დრო გვაქვს რა. ახ, მე, აბა რა ვქნათ, აბა რა ვქნათ? შენ ხო ამბობ? ვამბობ. ხო გამოგდის და თქვი შენ და დამანებე მე თავი რა. მიდი ჰა, მიდი. მიდი მოემზადე, მიდი ჰა, მიდი, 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 ჰა. დეინსტიტუციონალიზაცია შოკი იყო გაკონტრრევოლუციონერებულებისთვისაც. დეინსტიტუციონალიზაცია შოკი იყო არაგაკონტრრევოლუციონერებულებისთვისაც. დეინსტიტუციონალიზაცია შოკი იყო ჩუმად გაკონტრრევოლუციონერებულებისთვისაც. დეინსტიტუციონალიზაცია შოკი იყო ხმამაღლა გაკონტრრევოლუციონერებულებისთვისაც. დეინსტიტუციონალიზაცია შოკი იყო თითქმის გაკონტრრევოლუციონერებულებისთვისაც. დეინსტიტუციონალიზაცია შოკი იყო ჰა და ჰა გაკონტრრევოლუციონერებულებისთვის და მაგათი დედაც! კარგი! კარგი! რა იყო ეს რა? კარგი. რა არის რომ იმატოვებ ხოლმე ესეთ რთულ მასალასთან შეიძლება მიტოვება ჩემი, ჰა? კარგი, ჩემო კარგო, კარგი ბაჩო, კარგი, დამშვიდდი, დაწყდა. მართლა და მართლა. არ შეიძლება ესეთი ემოციური რო ხარ, შენ გონია მარტო შენ გეშლება ნერვები, შენ გაქვს პრობლემები. ბაჩო, ხალხს 1000 პრობლემა აქვს, ცოტა ლაღად შეხედე რაღაცნაირად. შენ იცი საერთოდ ბიჭების შრომის მასწავლებელს რა მოუვიდა, იცი? რა მოუვიდა? არ იცი, ხო? როგორ არ იცი? ხო, ამაზე მეტი კი არა, რაღაც ისეთი რაღაც შეემთხვა და კი არ უნერვიულია და რაღაც გამოძვრა სიტუაციიდან. ბაჩო და კაცი მღერის, გულით მღერის თავის ისტორიას. მღერე რომ იქნებ მეც გამოუძვრე. მოусმინე და გაგახსენდება. კარგი რა ბაჩო რა, უარესების ხდება რა. შეიძლება ბაჩო ესეც რა, ჩემზე გადმოდის ჯერ ესეთი მოკლედ როგორც არის. არა, მელოდია აშკარად მამშვიდებს ვნახოთ რა. მოусმინე. ახდა ჩემი ცოლის და ბავშვების ოცნება. 8 წელი ფულს ვაგროვებდით. მანქანა გვეყოლება. დამოვდივარ რუსთავიდან მე ოჯახი მომელის ეჩქარებათ ნახვა უნდათ 18 წლის ობელის ეჩქარებათ ნახვა უნდათ 18 წლის ობელის. ო ო ო ეგრე რა ნოდა. ამშვიდი ცოტა. აჰა. მოусმინე. პირველივე შუქნიშანზე რატომ ღმერთო რატომ უკნიდან სიჩქარით მირტყავს წლევანდელი პრადო უკნიდან სიჩქარით მირტყავს წლევანდელი პრადო გამახსენდა ჯერ ცოლ-შვილის მომლოდინე თვალები საჭმელზე ფულს რომ ზოგავდით აღებული ვალები მერე უკვე გამახსენდა ერთად ყველა გინება გადავალ და ახლა იმას ძალიან ეტკინება გადავალ და ახლა იმას ძალიან ეტკინება. გადმოვდივარ. და აქ ხვდები, მუქარაა ამაო. ვერც ვიჩხუბე, ვერც ვიყვირე, თქვი დამლოცე მამაო. კარგი. მომიყურებ რა, ეგეთი თვალებით რატომ მიყურებ ბაჩო რა? წამოდი რა ლუდიო თუ რა ლუდი უნდა რა დამალევინე რა ლუდი გაქვს წამოდი და. რატო ცვლის შენ ბოლოს რაღაც ნატახტარი მაქვს წამო და ჩაგაცეცვა მერე ეგრე რა. კარგი რა ბაჩო რა, სულ არ შეიძლება ეგრე.